იმის გამო რომ არსებობს გრავიტაცია. Ის ფაქტი რომ სამყარო ფართოვდება, ეს იმას ნიშნავს რომ რაღაცა გაგებით, თვითონ ის ბოჭკო, რომელსაც სივრცე არის გაკეთებული, ანუ გრავიტაცია იჩინება დროში. Ანუ რაღაცა გაგებით, ჩვენი სამყაროს სივრცე გავს დაუშვეთ რეზინის წარმო რეზინის ხალიჩა წარმოიდგინოთ, რომელსაც 4 ხარეს უფრო უბრალოდ სასრული ზომის კი არ უსასრულო, რომელსაც 4 ხარეს გაჭიმავთ. Ai răzăcit ești. Anu vreau, magalele doar mai bine, buști, romel ziberepa. Ai buști zde dar pe limitare romel ziberepa. U profesor magram, că am dat, este că am dat epicro trois buști, răvăt să tu pasi tu să-și ar chat omul. Arame des buști ar se u vreau tis buști zde dar pe ria, poate trebuie să la ce în sau maro. Ai ziberepa. А, ეს რას ნიშნავს, რომ ყოველი უბანი აი ამ სივრცე დროითი სუბსტანციის იჩინება დროის გამ დროის მიხედვით. Ანუ მანძილები იზრდება. Samarăși. Ia și 8 minute, dacă ești ce ai în ze? Ce ai în ze? Ce ai în ze? Dinamica, la suntem în ze, se magra. Dar spune, bolom de 6 stauli, tehnicura, dar are rest. Tehnicura, Dalia Tulie, ce ai în staulo, bolom de tarța a cazului. Tu ce ai în ze, spune la pe Isra Cacirua, da, teoria sa are aromodist din alte copașe. Ეს თავის თავად უკვე ძალიან კარგია. ეხლა, რა თქმა უნდა, იქ არის კითხვები. ანუ თქვენი ძალები. ხო, მაგრამ კითხვა არ არის წინააღმდეგობა. კითხვა არ არის. არა, კითხვა არ არის წინააღმდეგობა. ის რა გასაგებია? ის რა ის მაგაი მაგაშია მნიშვნელობა. ეხლა მაგალითად მე რო ავიღო ეს ჩიკა, ხო? თქვენ ხომ მეტად მომიწვა ეს ჩიკა? ძალიან კარგი მიახლოები დემორჩილება ნიუტონის კანონებს, ხო? ეხლა მე შემიძლია ეს ჩიკა გავაკანო და კედელს მივანარცხო და დაიშვნე ნაწილება დასაჭირო. აბა მე ვითა აღწერეთ ყველა ნაწილაკის მოძრაობა. ხო? ეს ხო ფაქტურად ტექნიკურად არის შეუძლებელი. Magra, când cu Arthur într-o amă și raime fundamentul Molina, romel se ține odegan în Donetsk. Când zeta cu încens. Es cosmologiuri horizonte are zis manzili, romel zi kita tsarsebuli obiectebi, chuenze gavlena zuerastene da dremde ar konda shansi ro es gavlena moestina. Dres chueni cosmologiuri horizonte. Are daakhloebit sididit aris daakhloebit daakhloebit aris sididit ეს ხაბლის რადიუსს ვეძახით ჩვენ მაგას დაახლოებით 10^28 სანტიმეტრი. ანუ და ეს არის დაახლოებით 13-15 მილიარდი სინათლის წელიწადი. ესე იგი, სინათლე უნდა იაროს ჩვენგან 15 მილიარდი წელი, რომ მიაღწიოს კოსმოლოგიურ ჰორიზონტს. ჩვენი იდეა ზუსტად ეგ იყო, ამ კომისიის ფორმატი, აი მე ის მომიდო და მე გავამეორე რამ ლეჟონერი კიდევ ფანი და გავამეორე. Თავისთავად ეს ფორმატი, რომელიც ამ კომისიას გააჩნია დღესდღეობით, საქართველოს ისტორიისთვის არის უპრეცედენტო. ესეთი პრეცედენტი არ მოხდა. ესეთი რაღაცა, რომ მაგალითად შექმნილიყო დამოუკიდებელი კომისია, არადაინტერესებული ხარის და ასე შემდეგ, რომელიც ცდილობს, რომ აბსოლუტურად გახსნილად გააკეთოს ამ კონცეფციის შემუშავების მთელი პროცესი, ეს არის უპრეცედენტო. ამიტომ, ამ ეს თავისთავად ეს ნაბიჯები გადადგა პრემიერ-მინისტრმა ამ შემდეგ, ეს ძალიან პოზიტიური ნაბიჯია და ძალიან დასაწყისი. ეხლა შეიძლება რა თქმა უნდა ჩვენ ჩავთვალოთ. Ეს იქნება ჩვენი ბრალი, ჩვენი პასუხის გზა. ეხლა ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს პროცესი გავხადოთ მაქსიმალურად გამჭვირვალე. ესე გამოვიდა დიდი ამერქედისა და ძველი ენერგიის კონცეფცია არის ეჭირა. აა, მე მგონა ჩვენ რეფორმის კონცეფციაზე ვაღარაა ვიტყოდი. Ну, а ციკლის პროცესი წაიშო. Ну, ინფორმაციის კონსერვაციის თეორიის მიხედვით ინფორმაცია არ იშლება, ხო? არ იშლება, რა შემო? კიდე ერთი შეკითხვა მაქვს, რომ აი სიტყვა ჰიქსის ველში შავ ველს რა გავლენა აქვს და ამოდებს თუ არა თვითონ ჰიქსის ველს შავ. ხო, და რა იქნება? ესე იგი, ამ ლექციის მიზანი იყო, ეს იყო სამეცნიერო პოპულარული ტიპის ლექცია. მიზანი იყო ერთის ხრივ რაღაც გარკვეული მეცნიერების თანამედროვე იდეების პოპულარიზაცია და ამით იმის დემონსტრირება თუ რამდენად მნიშვნელოვანია მეცნიერული აზროვნება და მეორე ხრივ აი ამაზე ფოკუსირება და აქედან გამომდინარე ფოკუსირება იმაზე თუ რამდენად მნიშვნელოვანია მეცნიერული აზროვნება ქვეყნისთვის და რამდენად გადამწყვეტია და ასევე გადამწყვეტია ამ საუნივერსიტეტო სივრცის ფუნქციონირებისთვის, ნუ ჯანგბადივით არის. აი ამაზე ფოკუსირება ის იდეა იყო, ან ძირითადად ამ მოხსენების იდეა. აპირებ თუ რა კიდე ლექსი შეაწერო. მე დიდი სემონები ჩავატარებ თუ იქნება მოთხოვნა.
რაღაცა ალბათ იქნება რაღაც ლექციების, იმიტომ რაღაც მოთხოვნა არის. მე დიდი მე დიდი სამონები დავსწრები ჩავატარე, იმიტომ რა თქმა უნდა ერთი ლექცია არ არის საკმარისი. ესეთი, ну, ესეთ ტიპის გაცვლისთვის, მაგრამ მაგრამ ну, აუცილებელი იყო, ამიტომ დღეს ფოკუსირება გავაკეთე ერთ გარკვეულ ასპექტზე. ეს მეცნიერული ჩარჩო გამოვიყენ იმისთვის, რომ აი ეს ყოფილიყო ასე ვთქვათ ის არენა, რაზეც ეს თამაშდება ეს მეცნიერული დეები, რომ ეს გამეკეთები და მეორე ფოკუსირება აი ამ პრობლემაზე, საღიაზრის და მეცნიერული აზრის, რომელიც ძალიან დიდ პრობლემას განიცდის დღეს ქვეყანაში და აუცილებელია მისი გადარჩენა და აღორძინება.